ავიღებ ესეთ მუყავს და დავხატავ ეხლა ვარსკვლავს ესე ამას გამოვჭრინ აუცილებლად უნდა იყოს სუფთად გამოჭრილი რომ რაღაც ზიგზაგები მე არ დამიტოვოს და რა ვიცი იმედია კარგი ვარსკვლავი დავხატე იმედია ესე ოპა ვაიმე აი გამიგლიჯა მუყავა ნუ რაღაც ისე ვიზამ რომ აი იქნა გავასქელებ და უცებად სწორე იყოს ესე იმედია დებილი ვარსკვლავი არ გამომივა ახლა რეალურად ბრმად ვჭრი გამეზომა ახლა რა მინდოდა ეს არის სტენსილი უკვე რაც არის გამზადებული ახლა ამას ცოტას მივალამაზებ ესე აი გავტესტე როგორ პულვერიზატორით ეს ესეთ ილოს მივადე როგორც ხედავთ და ეხლა წავედი მოგესალმებით ტოზე დავდი ანონსი რაც უნდა გამიგებინა და ეხლა ანუ ჩემი გოგოს კარები უნდა გავაფერადო იმედია ეწოდება მივემართები ეხლა ზემოთ ფლუორესცენციული საღებავით შევღებავ გაჩვენებთ როგორ გავაკეთებ ჩუმად ავდივარ აი ჩემი შვილის ოთახი ესეთი დაზიანებული კარებით და ნუ რაღაცა არ მომწონს ეხლა ვეცდები რომ გავალამაზო ესე მივადებ ჯერ აგვწდი ეს არის ძალიან პრიალა ზედაპირი და კარგად შეწოვა არ მოხდა, არც დაგრუნტული არ იყო შესაბამისად, აი ესე ჩამომეწუწა, მაგრამ ნუ არაუშავს. ესე. და ეხლა ავხსნი, ნახოთ რა გამო. ვაიმე, რა კოშმარი გავაკეთე. რაღაცა ძალიან მოხინჯი ვარსკვლავი გავაკეთე. რაღაცნაირად უნდა სასწრაფოდ შევცვალო, მოკლედ. აი ეს როგორც ვთქვი, დაუგრუნტავი არ ითქოდა, როგორც ეჭვი შემეპარა, ისე ჩამოიწუწა, ჭყიალები მივაყარე, რომ იქნებ რაღაცა ვუშველო თქო, მაგრამ არა და ეხლა რახან ისი არის, დავტესტავ სხვა ფერსაც. და მე ვეცდები გადაკეთებას, იმიტომ რომ მომკლავს ეს ბავშვი. ხო და ვნახოთ რა გამოვა, აბა, შედეგებს დაველოდოთ. აბა, ეხლა ვცდი ამას თუ გამომივიდა. ეს ამიწუწება, იმიტომ ამბობ, ეს საღებავი არის კარგი ხო რა. ძალიან შორდა ვირშვები, იმიტომ რომ აქ უფრო განიერი უნდა ქონდეს მიწუწება იქით-აქეთ, მაგრამ აი ეს ნორმალური გამოვიდა. აი, კაი ეს. ეხლა კიდე დავხატავ მაშინ ბანანი. ვარსფერი და ერთის გავაკეთე, გადავიღე კიდე დავხატავ ბანანი. სტენსილიც უნდა იყოს აუცილებლად კარგი გამოჭრილი, ეხლა ჩემი სტენსილი კარგი გამოჭრილი არ არის. აი ესე. ესე. აქაც დავხატავ. შორს გადავედი, მაგრამ არა შორს იყოს ეს. აი, რაც უფრო შორიდან აკეთებთ, უფრო კარგი გამოდის. ესე. გადავიდეს იქითაც არაფერი პრობლემა არ არის. აქ ცოტა არა უშავს, მაგრამ შევასწორო მე. საერთოდ იქითაც გადადის, მაგრამ შემდეგ შევასწორო. აი ესე, ახაც იზამ.
გაითვალისწინეთ და საშინელი სუნი აქვს და ჯობია ხოლმე რამე აიხარო თავისუფლად, იმიტომ არის ძალიან ქიმიური და ტოქსიკური. ეხლა მამასი. ეხლა ვარდის ფერს აი ჯერ ახალწევ. ეხლა შევღება ვარდის ფერი ტუალეტ. ესე და ჩემი მიზანი იყო რომ ეს იმიტომ რომ გაენათებია ღამე, მაგრამ არ გამოვიდა. და რაღაცნაირად უნდა გადავაკეთო სხვანაირად. ესე. ის ანათებს? ხო. ვა. ანა მამოვა თან მეჩქარება. ესე. ესე. კაია. ჩემი მეორე შვილი მიროცა მოსწონს. ახლა. ესე. ეს ფერი ახლა მეც ანაყურს. ჩამოიწიწა. ბევრი მომივიდა. აკა ჩამოიწიწა. აი, არა, შეხავს ესე მშვენიერია, სხვა ჩვენს ოიმე რა კაი იდეა მომივიდა ახლა. ჩამოიწიწა. იდეა მომივიდა. ესე. მგონი არ ჯობია. კი, კაია. ზამთრა. ახლა ჩამომეწუწა. ყოველთვის ხო შეგეძლოთ რაღაცა გადააკეთოთ ისე რომ იყოს საინტერესო. შესაბამისად ახლა გავთავისუფლდი. ესე, ჩამოიწუწოს კაია. და ეხლა რას ვიზა მე? რა ხარ ესე ჩამოვიწუწნე? ამასაც ჩამოვწუწა. ესე, ჩამოვიწუწოს. ესე, ეხლა ჩავუმატებ შავი მარკერით რაღაცებს და მე ზემოდან დავასხავ ლაკს. ესეთ ორნამენტებს ჩავხატავ. ესეთ რაღაცებს. კიდე რაღაცებს ჩავხატავ ახლა ჰორორებს და რაღაცებს. აი ეგ ესეთ სმაილი შეიძლება. აი ესეთი გაბრაზებული როცა არის. ჩავხატავ როცა კაი ხასიათზე არის ეს აი.